მოგესალმებით ყველას მეტყეს წარმოგიდგენ Just Cause იკუშასთან ერთად. მოგესალმებით. და სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, თუმცა პრაქტიკულად უკვე დავიწყეთ, დღეს ირაკლის 8 საათზე, ღამის 8 საათზე, საღამოს 8 საათზე აქვს სტრიმი YouTube-ზე. და სტრიმავ რას? Battlegrounds. ირაკლის პირველი სტრიმი, ასე რომ ძალიან გაგვიხარდება თუ შემოხართ, თუ ჩვენთან ერთად იმხიარულეთ და იმედია top 1-ში გავართ ირაკლი. აუ ვეჭველით რა. კაიგე? იმიტომ რომ ცოტა ფული გვინდა რომ ყუთები ვიყიდოთ და დავხსნათ. რა თქმა უნდა. ასე რომ აბა შენც. კი ძმა. ეხა მე ხო იცი რომ ნუბი ვარ რა ამ თამაშში. აი შენ სულ ყველაფერში ნუბი ხარ. ხო, ფრიდეში ნუბი არა ვარ. კაიგე, ფრიდეში ნუბი არა ვარ. წავიდა, მიდი. სიმართლე აღიარე. ასე რომ მოდი ახლა გავაგრძელოთ. ჯიგრებო. Esto nunca fue parte del trato, Sheldon. Bueno, pues ahora sí que lo es, Mario. No, no puedo. Lo siento, hijo. ¿Qué ha pasado? De verdad. Nada. ¿Has encontrado a los rebeldes? Bueno, mi piloto Crashy dice que todos debemos colaborar. Y ya me conoces, soy el benefactor del año, cualquier año. Claro. Es verdad. Acabo de cerrar un trato con los rebeldes. Verás, tú los salvas, ellos me ayudan y yo te llevo de un sitio a otro. Gracias, Sheldon. De nada, hijo. De nada. რამისი არის? რამისია მოგწენდი. ერთი ეგარი ხა ცოტა ხა იმდა ჩატვირთვას ხოლმე რა. აი მეც აგარი კომპიუტერი. მაგრამ არ შემიჩნევს რა შუა კომპიუტერი ნიჭი. აი ესენი. ესენი ცივნები არიან იკა? ხა? ვინები არიან? ვინები არიან ესენი? აბა ხოიცი. აბა გიო. აი ხო ჩამოგვიდა. ერთსა, მე მომისმინე გიო. აბა იარახს დაადექტროსი და მე რეზევით სადღაც არ. ა არ წაი. არა, არ მიდი. ერთი წუთი გაწყდა, წავედით. ჰეი, მარიო. მარიო. აბა რა უნდა მაგით? სათია ის სელდონი თუ. Me dio el intercomunicador. Nos los dio a todos. Dijo que eran un regalo. Me mentiste. Vio que no ganaríamos. Es nuestra revolución, pero estamos en sus manos. Mario. Conozco a Tom Sheldon. Llevo años trabajando con él, pero tú eres mi amigo. Tienes que decirme la verdad. Lo siento. Siento haberte arrastrado a esto. Te perdono. ¡Cúbrete! ¿Qué crees que está? ¿Ah? ¿Ah? ¡Ah! ¡Ah! ¡Es Cali! ¡Juegas! ¡Sí! ¡Ven! ¡Oye, me vale! Hablan de un almacén de Bavarium. Allí lo están guardando. Quitárselo será un golpe doloroso. Echaré un vistazo. Hay grandes cosas en marcha. La posibilidad de una muerte dolorosa es muy alta. Para ti, claro. Di Ravelo es el tipo más peligroso del planeta. Necesito mi escáner de Bavarium. Busca mi contacto en Vigilator North. Vigatsuna, una otro escáner y gamoguartuti. Aba escáner y sadunda vipavot. ¿Qué fue ese tío? Dale, parece que su barco está encallado. ¿Puedes ayudarlo? Ah, ¿qué onda? Mario. Mario, un trova. Lo viejmareto, ahí en cats. ¿Qué onda? ¿Qué onda? ¿Qué problema? ¿Qué onda? ¿Qué onda? ეს ჩაიხს ნახო. აი, ამოდრიხტე, მიედი ძმაო. მომენტი ვერ წახვაო. მეტუ რა შუშები ბიჭო. ანა, deja que te lleve a manea. Está mucho más cerca de Vigilator North. ათაში ეს მაგრა ვერთო ბიჭო, ბოს. იმენა მაგრა ვერთო, უყურე ებს აკეთებს ბიჭო. რეშ. დაგეჯახება რა. რეშტეთ. მაგარი პრო ხარ ძმა. ერე გვასწავლე რა გურნო ბატაროთ კატერი. ნახე. სად შევიდა მას საიდან სად მოუხვია გადაო აუ რა მაგარი თამაშია ვერა ყრა ვერა ვერა ყრა გიორგი ვაჭურ ძახვალ ძმა ხო ერთი სიტყვით გავაღოთ რუკა და წავიდეთ მისიაზე იკუშ. ესე იგი იკუშ გადავტელეპორტდა ძმაო
Ara. ნახვდა ერთი რა. ნახვდა ერთი რა მისია მოგწე. რამდენ პროცენტზე გადახურული ესე? 7. ვაუ, რა მაგარია. ალე ჰოპ. და მივდივართ სა. საღო ძმა, მე ვასწავლე რა ესე მაგ როგორ შევასრულოთ მისიები. მაგარი მისია იყო ძმა. ბიჭო, რა ძმა მაგარი მისია იყო, ნახე. ხედა. ეს დააწექიო, ბიჭო. აა, ძმა. Amigo. Opa, ahora gashalevi. Rico, reúnete con mi contacto Luch en Vigilator North. Él te ayudará a encontrar el escáner de Bavarium. Ajá, okay. Kacho, yo gracias una shekhte, ra zma, ra. Dati mere. Nahe, si ra. Kimina uapitki qolapirie. Ai ese, nahe. Ses chemga, su chem ganadgurebulia, ika. Imena su chemi zma. ესე იგი, უნდა მივიდეთ ხართან. ხო? რაღა თქმა უნდა, უნდა მივიდეთ მოზვერთან, რა. კაიგე ძმა, 2 კილომეტრში, აუ. ნახე? მოვიდით, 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 მეგობრებო, მოვიდით. ჯოკი სამამე, ავტობუსი უნდა დადიოდეს, ე. ნახე, აი, ადრე აი აქ მშვებოდა, ეხლა უკვე ვეღარა. არ მიყვარს ეს ბანძ დიელსებს რომ გამოუშვა მე ხომ, რა. და მე როგორ გასავლიან როგორ დაიცი გამოვშთ. არა. გამოვშე ფრიდეს ნარდილს. ოო. რა, ცუდი დილსია? აუ ეხლა რა დილსია შუა. მანქანა რო ყირავდება რა დილსში. უოჭველი ძმა, უოჭველი, მე მას წავლე რა. ცხვირი თი მიწაში ჩადის. მაგარი დილსია. დიპიპიპიპი. საუკუნე მომდა. უოჭველი რა შეხა. გასაკონტროლებელი კაიგე რა. არ შეიმჩნიო რა. აჰა. ძლის მოვიდა ჩი. Eres Luch? Depende, ¿quién lo pregunta? Me envía Dimar. Dimar, no te digas, Robillo. ცოტა ღიფუცა ხარ ზმა. Tiki Tiki, ¿no? Buscas el escáner de Dimar, ¿verdad? Sí. Ex Snoop Dogg's mamá. Una aguja en un pajar muy grande. Son dos. Ay, gracias. Gracias. Gracias, la captura. Tengo que ser sincero, ¿no? Dale, Daruza. Tavedica stawe. Tavica. Mario. Ехла. Okay. Ну, ещё раз мити варт где, ра, бичо. Да, моди ами цавидит, ехла. Ещё раз твоила. Так, атер სა კატერდ გავქუსულთ რა. ნახე ეს რა სიტყვას ე? ო, სა. ნახე იქო. ძალიან წვერი. ოგე. ჯო. ან ყველა ფრონტა ანგრიო. არაფერი უნდა დავო მათ. ეს ხო, აუ, ეს ბაზების აღება მევასება მაგრად ე. კიდე რა გეოს. ეს ვინ ეს? აა, ეს ბაზ ყველაფერი ნახე. Ვოდი შენ დასწუწავთ. ამიგო, აქ უნდა მოვუწოდო, უწოდო მოკლაზო. როგორ შეიძლება და? მეღადავები. ასე ზემდი. ამა ჯობათ მეგობრებო. ესო ლეგიტო. ესო ნო აიუდა სი სე პირდე. ოპა, მოკლავე ნარაირა. ა. შენამას ვერ მიხვდები მე გავაკეთე იქ. ეს ნახე ბიჭო, სადაც ისე. სპაიდერმენია. აი, ხედავ რა რა გავაკეთე იქა? მე კიდე აქ ამოსვლა მეზარებოდა. ამიტომ მე ახლა ბიჭო ჩამოხსენია. აი ძმა, იმენა, შენ დაწწავ იმენა, უეჭველი. მომკლა. შენი ვირმე შეიძლება მოკვდა ბიჭო, მოკვდა. მოიცა, მოიცა. ხო არა, ხო არა. ხო არა. ხლოყრეიკა? აი რა მეواسება ხომ მეყრე? ი პა. დავედა ზემოთ. ასმაო. ცერენ, ცერენ, ცერენ. ზაღო, ზაღო. ზა მაგარი თამაშია ძმა. ოხარ ძმა.
자기 왔어? 네. 아, 네, 네. 또 덥시가 의미란다, 진짜. 와, 이미, 아마스라, 이거, 스피쳐. 하다오. 스카넬로 나오죠, 노티가. 하이, 쉐니 야즈리드? 나해 샀다오. 야, 어, 진짜. 我去，我去，怎么？我去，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 
encargaré de ellos. Ah, más fuerte, más fuerte. Oh, me da, que sé. Mira. Chau, ¿huh? Jata, oh. Chau, chau. Yo, astrap, chica. Y va de back y tua, ¿ah? Uf, kilómetro, da roa simetre. Dame vuestro. Ronnie, ¿no? Es que. Mira. Taizaba, justo. Si un macarat taizaba. ¿Qué es esto? Móvedit, móvedit, lo mismo, móvedit. En momento. Opa. Ahora, ¿qué toca? So. Oh, midi, midi. Estamos a street. ¿Qué te caes, Juan? ¿Qué te caes, Juan? ¿Qué te caes, Juan? ¿Qué te caes? Mom, sí. Miam, ya. Miam, ya. Opa, gira, ya. Titkumis, Horizonte. Ata, o. Opa. Dime, dictado, midi. Cargi, jala. Bien, me sorrís. Vale, voy a meter. Male. Pichorra, da hija, pasa situación. Mete. Vale, ya estoy. Coloca el escáner en la rejilla cerca del silo del misil. Si detecta Bavarium refinado, Tirrabelo podría haber desarrollado una ojiva de Bavarium. En el chat. Midi. Cachete. Sabo da lope, eh. Tabla. Ajiri. Cala. Garicinelli, ara. Magar. Sana magaricinelli. Vale, ya estoy. Kai, agzelep takita, kho. No hay que nada, dice. No,
Ochuna aubit. Ica. Va a estar tira. Uy, que te una mía más guapa que te sigo. Está ingresando. Ay, ya, congo, ye. Oh, ara, ara. Ajá. Papá. Nasıl çor da? Bomba atırar. Ne? Buen trabajo, Rico. Sabía que lo harías por mí. Quedemos en el café, Francesco. He oído que hacen un pastel de pollo buenísimo. Vaya. Aha, esas es Seikush. Voy a dejarlo, no quiero que salga nada mi video. Ah, joaí, mucho no sé. No me vides más. ¿Anca nadie, da su? Ya, okay, no can. Oh, es más. No te. ¿Pero no can? ¿Qué ni meto? ¿Qué trato que no can? Please. Thank you. ¿Qué hago anca? ¿Es una qué? Tomi, ¿dónde te quedas? ¿Pues? ¿No? Ah, era chay de su vida, ¿no? ¿Qué? Me gusta un tercero, ¿verdad? Haga da guarde. Ya se tuvo que remisir ahí, oiga. No va a ser una remisión. No haga mi guasta, ¿tara? Ya le grabé, es mucho da ese que. No sé si es lo que va a ser una remisión, ¿sabes? ¿Qué te digo? Yo sé, no, ¿qué? Ay, ay, ay. Tauro, que sucio. Yo. Ah, ¿cómo vas a subir a ver? No, no, no. Ah, ni me da caos. Ah, se ha estado. ¿Cuál es mi patada? Chao, voy a chao, chao. Café, va a ser un cigarro. Chevo, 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 chevo. ¿Dónde te lo voy a mover, Marit? ¿Por qué? ¿Se ha dejado? ¿Se ha dejado? ¿Te has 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 Y espera, no, no. ¿Qué es lo que se llama? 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 ¿Qué es lo que ¿Qué es lo que se llama? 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 Estoy convencido de que deseas un mundo fuerte y lleno de amor. Toma tu escáner de Bavarium. La verdad. Muy amable. Gracias por la visita. ¿Qué más chino? ¿Qué más una guapa para el interés? Para dar gama guillot, para darse mejor, para dar cuenta los pizzas. Rácio me gusta, nadie me ha escatado, lo de creo que sí. Rico, esto te va a gustar. ¿Cómo pasa ahora, Mario? Mario, ¿qué? Uno de los científicos de Dirravelo quiere desertar. Ah, al fin buenas noticias. Nos vemos en Lantuina. ¿Qué tienes para hacer, Sabio? ¿Qué te jala y gush? ¿Para? Sin problema, soy un maestro de la sutileza. Terrible, vas, va. A ver, otro juego. Todas las unidades, informes de hostiles en la. Egar, ya, Egerti. Pimpa. No es más un dado. Era, si es más guapo el de aquí. Jo, es más un dado, ¿tra? ¿Qué chueño hice? ¿Qué chueño hice? Oh, que en caos pizza, oh, no, que arriba hice. ¿Tra? ¿Qué?
Όλοι πάπα στα. Όλοι πάπα στα. Πολύ καλά είστε, ναι. Ναι, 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 Pagate. Esso che va bene. Lo leggiamo messi. Egerti. Scende qui. Box. Es. Bugge, bugge. Aha, piro il mio bugge. Tes. Mere bugge. Tes. Impa. Egor. Ho. Raga da cuccia. Echla. Ora, chi dia. Chi de box. Ah, chi ti ho da. Che da vi lo chiamo al centro box. Mi sembra. Modi sada vidit, modi agir. El apoyo adicional ha sido aprobado y debería llegar pronto a la ubicación. Modi agir. Unidades, encontrad al rebelde, a seguirlo. Ese. Plazas vacías en resplandeciente. Egre, ese es chamo angriet. Shemdegi, ah, sí. ¿Y qué valís? Ah, qué es chelido. Yes. Ahora, petkot. Ese es. Cargia. Randomi dakucha. Erti ide dakcheli. Anu, erti kartali gokasapetkebeli. Aici. Oho, aici. Oh, servet. No hay nada que temer. Locacio. Stop, stop, stop. Localizad al rebelde de inmediato, no dejéis que escape. Ara, ერთი კიდე დაგვრჩა იქა. Ნიამ, ნია, სად არის შემდეგი? აი ეს კარტი, ესაც უნდა. შემოვანგრიეთ. Bomba, el camino a la posición. Eliminada al objetivo ahora. Vertaliote. Ito kitse kintam. Ah, es hoy me es eso, escucho. Voy a ir a matar. ¿Qué es un arco? Que hola, feria absoluto, tipo. Ahí está el tipo. ¿Qué es el capucho de ajo? ¿Qué es el tipo? Ahí está. No, es un arco, tío. Ahora es cero. Opa, rápido, ¿qué es? Opa, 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 opa. Rapaza. Mucho fax, ¿qué es? Joder, joder. Iniciando protocolo de búsqueda, encontrad al objetivo cuanto antes. Sí. No me ha estado, ahorita lo he traído una boca y te tomo un corte. Déjala. Ням, ням, ци. Ерти изявши, часахшу, е, гаранцем. Ки, маграм сад арис. Сад арис и како. Кайсу. Ха, че не би бой уголи, торе. Problem è che è troppo ancora. Di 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 di. Vado, ci vado, ci sono solo. Si guardia. Vado, come. Opa, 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 come, come. So che non è altro. Dile che è diazzi. Oh, vado, sotto. Ezt ez eple. Kaj. Rá dakurtsa ekla. Kartelli dakurtsa. De érti ez gadamtsem. Katatzi, katatzem szadunda. Hátszkán haritza. Eklesiszki. Ajaj. Amira. Ese.
ვიჯე ეგ არის. ეს არის. ეხლა დაგვჭირდა კარტელი და მანქანა. ერთი კარტელი არა, რამდენიმე კარტელი დარჩა მე მგონი. და ერთი მანქანა. ავტომობილიკა. ეს არა ეს ერთი წამი მოყვეთ. ეს როლი. აა, ტყუები აღარ არის. აღარ არის ტყუები. რაღაც მე აი, მომენტ მოდრას აკეთებ ეხლა. ესე იგი იმენ ნაი ბუშ ასაც ქვია უნდა აი აი წინ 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 el objetivo anda suelto restablecer el contacto visual მიგარ აჰა ესეც ეს დაგვრჩა ერთი იგი აი წინ არის ერთ კარტოს ხედავ წინ unidades encontrada al rebelde perseguidlo დიდი ფოტო ვერა ატკმა უნდა რა მანქანა ეხურა ჩანან გონი არა რაღაც მარშრუტკა უნდა იყოს ე hemos perdido el contacto visual dispersaos y buscad opa იჯო ასე გიგრევა დღეჩვენა დაგემშვიდობებით თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ და კომენტარეთ გააზიარეთ მე დაგუშავებდით ამ მარშრუტკას და ვერ ვიპოვეთ არა იკუში ასე რომ დღეს ჩვენ აქ უნდა დაგემშვიდობოთ იმედია მოგეწონა ვიცი ძალიან ძნელი მისია იყო იქა ძალიან ძნელი შემდეგ რა ძნელი და ესეთი ზონებია ძალიან ბევრი ასაღები ესეთი უბნები ერენენ ლავიღებთ ჯიგრი პოჩი რამე ახი ხა ის მანქანა რო ვიპოვე ესე მოდია არ გადმოვიდა ჯერ ჩვენ მფლობელობაში ესე ვთქვათ ეს რაიო კარგად იყავით და შეხვდებით მომავალ ვიდეოში ჩაო ჩაო.